2019 წლიდან ჩვენი თაფლი ბოლომდე აბსოლუტურად შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტების მოთხოვნებს, რომელიც ძალიან მკაცრია და ორი წელი დაგვჭირდა მუშაობა იმისათვის, რომ ეს ხარისხი და უნებლობის მაჩვენებლები დაგვეცვა. ჩვენ საბჭოთა მემკვიდრეობა გვერდო ჩვენ დაუნებურად, ისე რომ არც ჰქონდა გააზრებული მეფუტკრეებს, მაშინ ინტენსიურად გამოიყენებოდა ანტიბიოტიკები მკურნალობისათვის. შემდეგ კვლევები დადგინდა, აღმოჩნდა და დადგინდა, რომ ნარჩენის სახით რჩებოდა ანტიბიოტიკები თაფლში და ეს აკრძალული იყო ევროკავშირის ქვეყნების ყველა ქვეყანისთვის, აი ამ დაბინძურების ქონდა თაფლის იმპორტი. ჩვენ იმისათვის, რომ ჩვენი თაფლი გაგვესუფთავებინა აი ამ ნარჩენებისაგან და მიგვეღწია აი ამ ხარისხისათვის, აბსოლუტურად ყველა ფიჭა, რომელიც ბრუნავდა ჩვენს მეურნეობაში, გამოცვალეთ, მაგრამ ექსპორტი სამწუხაროდ ჯერ დაგვიწყია, იმიტომ რომ ვეძებთ პარტნიორს, რომელიც იქნება შედარებით, ასე ვთქვათ, მცირე მასშტაბის მოთხოვნები ექნება. 100,000-ობით ტონაზე ახლა ჩვენ ვერ გავდივართ, რაოდენობა რომ ავწიოთ. ვეძებთ ისეთ პარტნიორს, რომელიც ვთქვათ, შეგვიკეთავს 1 ტონას, 5 ტონას, 10 ტონამდე დაახლოებით, რომელსაც შევძლებთ, მოვერებით, დავძლებთ ამ და ექსპორტირებას გავაკეთებთ. ევროპის ბაზარი თავისი მრავალრიცხოვანი მომხმარებლებით, დაახლოებით 500 მილიონი მომხმარებელია საუბარი და მსყიდველ უნარიანობით ერთ-ერთი გამორჩეული ბაზარია მთელ მსოფლიოში. თუმცა ასევე მკაცრი ბაზარია, რომელსაც თავისი წესები აქვს, თავისი მოთხოვნები აქვს და აი ამ კომერციული მიზნებისათვის ძალიან ხელსაყრელია, თქვათ, ჩვენ გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე ჩვენი პროდუქცია, თაფლი. მოგეხსენებათ ღრმა და ყოვლის მომცველი ხელშეკრულების სავაჭრო ხელშეკრულების საფუძველზე ჩვენ განუბაჟებლად, ანუ დაუბეგრავად შეგვიძლია ევროკავშირში შევიტანოთ ჩვენი პროდუქცია. ჩვენი თაფლი ექსპერტების შეფასებით დაახლოებით 25-30 ევროს ფარგლებში შეიძლება გაიყიდოს ევროკავშირის ბაზარზე. ეს მეტად მიმზიდველს ხდის და მნიშვნელოვანია, არა მარტო ჩემთვის, არამედ კოოპერატივის წევრებისთვის და პარტნიორი მეფუტკრებისთვისაც ეს მნიშვნელოვანი ამბავია, თუმცა ჯერჯერობით მიუღწეველ გეგმათ რჩება ეს ამბავი.